გადავწყვიტეთ, შეძლებისამებრ ნაწილობრივ მაინც გაგვეცოცხლებინა ჩვენი დიდი სულიერი წინაპრის ცხოვრებისა და მოღვაწეობის მარად უჩქნობი მატიანის ფურცლები. Რა გზა გაიარა 1837 წლის 27 ოქტომბერს ყვარელში დაბადებულმა ყრმამ, სანამ 1907 წლის 30 აგვისტოს წიწამურის ველზე ტრაგიკულად დაცემული 70 წლის მოხუცი პოეტი მთაწმინდის უკვდავი ბინადარი გახდებოდა. გურამ შარაძე. ათას 1875-1885 წლები ივერიის პირველი პერიოდი. ილია ჭავჭავაძე პერიოდულ გამოცემას ხელმძღვანელობს, სათავეში უდგას ქართველთა შორის წერაკითხვის გამავრცელებელ საზოგადოებას, თავმჯდომარეობს თბილისის სათავადაზნაურო საადგილმამულო ბანკს. ეწევა ლიტერატურულ პუბლიცისტურ საქმიანობას, ურთიერთობას იწყებს ქართული კულტურის უცხოელ კომაგებთან. Ამავე პერიოდში მკითხველს საშუალება ეძლევა უკვე სხვადასხვა ენაზე გაეცნოს ილია ჭავჭავაძის შემოქმედებას. ილია ჭავჭავაძემ არაერთი მეგობარი შეზდინა ქართულ კულტურას. გერმანელი მწერალი არტურ ლაისტი, ფრანგი მეცნიერი, აკადემიკოსი მარი ბროსე, ინგლისელი ქართველოლოგები ოლივერ და მარჯორი უორდროპები, უნგრელი მხატვარი მიხაი ზიჩი და სხვანი. ივერიის პირველი პერიოდი მიიწურა. 1885 წლის 16 სექტემბერს ცენზურის გადაწყვეტილებით გაზეთი დროება დაიხურა. ქართველობა ყოველდღიური გაზეთის გარეშე დარჩა და ილია ჭავჭავაძე ყოველთვიური ჟურნალის ივერიის ყოველდღიურ გაზეთად გადაკეთებას შეუდგა. Საინტერესო დრო იყო ილიას ცხოვრებაში. დრო ყოველდღიური გაზეთის რედაქტორობის. არავის არ ეგონა, რომ ილია ასე შეუფერებდა თავის დინჩ ხასიათს, ასეთ ცოცხალს, ასეთ სასწრაფოსა და ნერვებით აკეთებელ საქმეს, როცა თითოეულ საათს და წუთსაც კი დიდი მნიშვნელობა აქვს. პერიოდული გამოცემის პირველი ნომერი მკითხველმა დათქმულ დროს 1886 წლის 1 იანვარს იხილა. ილიას თანამედროვეთა გადმოცემით გაზეთის რედაქტორი დამწყებ მწერალთა დიდად წამახალისებელი და შემწყნარებელი იყო. ათას 1886-1901 წლები, როგორც კვლევარი გურამ შარაძე აღნიშნავს, ეს არის ივერიის მეორე პერიოდი. 80-იანი წლების მეორე ნახევარში ილია განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობს საქართველოს ისტორიის სიღრმისეულად შესწავლისა და მომავალი თაობისთვის სამშობლოს ისტორიის სწავლების საკითხს. როგორც კაცად არ იხსენება ის მაწანწელა ბოგანა, ვისაც აღარ ახსოვს ვინ არის, საიდან მოდის და სად მიდის, ისეც ერად სახსენებელი არ არის იგი, რომელსაც ღმერთი გასწრომია და თავისი ისტორია არ ახსოვს. კვალი ძირითადად იზიარებდა ივერიის ღირებულებებს, მაგრამ სათავადაზნაურო საადგილმამულო ბანკის საკრედიტო პოლიტიკისადმი მისი დამოკიდებულება თავიდანვე განსხვავებული იყო. უთანხმოება თანდათან კიდევ უფრო გამწვავდა, მოგვიანებით კი სოფხედოლობრივი დაპირისპირებაც დაიწყო. გრიგოლ ყიფშიძე იხსენებდა, რომ დასელებმა უფრო მოუმატეს ბრძოლას და იერიში იერიშზედ მიჰქონდათ ილიაზედ და ეროვნულ მიმართულებაზედ. ილია თითქმის მიყუჩდა, მიიჩრდილა, მოშორდა სამოქმედო ასპარეს, მაგრამ დასელები მაინც არასცხრებოდნენ, რადგან იმ მიმართულების დედაბოძად, რომელსაც ისინი უარყოფდნენ, ისევ ილია ითვლებოდა.
cartuieli eris sulier paseulobata gadarcheni statuis brzolashi, Ilia Ciavciavadze sukurat ghebotarts cartuli musica dautoebia. Rogorc Ivane Javahishvili brzanebda mechamete saukunis meore nahevarshi rodesats Ilia Ciavciavadze samoghvatseo aspareze gamovida cartuli musica profesiuli shesrulebis, mechnieruli shestavlisa da mouris tvalsazrisit metat savalalo mdgomareobashi iqo. Simghera galoba sva raris ra garda bednierat Shekhsovilis poeziisa da muzikisa. Ak simgherashi, galobashi, mtsqobri khma shvelis mtsqobil sitqobasa. Rata mtlad da savsebit adamianma gamostkvas tavisi sulis mozdroba da gulis zarghvis tsema. Ქართული კულტურის მოღვაწეები, მათ შორის სიმღერა გალობის შემსრულებლები, ეროვნული მუსიკის ქომაგები ილიასთან არაერთხელ შეკრებილან საგურამოში. Როგორც გრიგოლ ყიფშიძე იხსენებდა ილიას საგურამო, ისე ძალიან უყვარდა, რომ როგორც კი 2-3 დღე თავისუფალი გამოუჩნდებოდა, აქ საგურამოში მოდიოდა და ხშირად მეგობრებიც მოყავდა. Საგურამოში ჩაეყარა საფუძველი ილიაობის ტრადიციას. Თავად ილია ჭავჭავაძეს საკუთარ დაბადების დღეზე მეტად წმინდა ილია წინასწარმეტყველის ხსენების დღე ყვარებია და მართლაც ყოველ წელს 20 ივლისს აქ საგურამოში სტუმრები საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან იკრიბებოდნენ. Რამდენიმე დღიანი სამზადისის შემდეგ სუფრა ეზოში, კაკლის ჩრდილ ქვეშ წყაროსთან იშლებოდა. Gazeti Iveria 27 octombers iuțqeboda. Kviras 25 octombers Stavropolidan miviget shemdegi depesha. Dges dilaze Dimitri Ivanesze Qipiani mokluli naxes tavis satkomshi tsarmoebs gamudzieba. Gadaqda Dimitri Qipianis tsxedari chamoesvenebinat da sakadrisi pativit tatsmindaze daegrzala. Ilias განკარგულებით შემუშავდა დაკრძალვის წესრიგი. Ყველა ქლოობს, ყველა მისტირის უკან დიმიტრი ყიფიანს, ყველანი ერთად და თითოეული ცალკე გრძნობს, რომ რაღაც დააკლდა, რაღაც ჩასწყდა გულში. იმდროინდელი ქართული პრესა წერდა იმ მოხუცის წყალობით მთაწმინდაზე მიწას, რომ აბარია გადაჭრით და სამუდამოდ გამოვერკვიეთ ძილისაგან და ბორანისაგან. ილიას ცხოვრების ქრონიკების მომდევნო ეპიზოდში გურამ შარაძე თეატრალური ცხოვრების ერთ მოვლენაზე მოგვითხრობს. Კერძოდ ამბობს, რომ 1890 წლის 27 მაისიდან 18 ივნისის ჩათვლით თბილისში იმ ეპოქის ცნობილი ტრაგიკოსი მსახიობი ერნესტო როსი და მისი დასი იმყოფებოდა. ორშაბათს ამ თვის 25-ს ნაშუადღების პირველ საათზე რუსთაპოეტის ალექსანდრე სერგიძე პუშკინის ძეგლის კურთხევა იყო. ძეგლის კურთხევის დღეს პუშკინის ბაღს დილიდანვე დიდძალი ხალხი მოაწყდა. პუშკინის ბაღი შემკობილი იყო დროშებით. პირველ საათზე ძეგლს სავანე მოაშორეს. Ამ დროს ფოტოგრაფმა ერმაკომმა რამდენიმე ფოტოგრაფიული სურათი გადაიღო. ბაღში საღამომდე მუსიკა უკრავდა და ძეგლის სანახავად დიდძალი ხალხი მოდიოდა. ქართველთა შორის წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების 1892 წლის 9 ოქტომბრის ხდომის ოქმში ვკითხულობთ. Საგანი განხილვისა. მოხსენება საზოგადოების თავმჯდომარის ილია ჭავჭავაძისა, პოეტის ნიკოლოზ ბარათაშვილის გვამის გადმოსვენების შესახებ. 1893 წლის 25 აპრილის დილა. ახლად გამოსული გაზეთი ივერია პირველ გვერდზე მსხვილი შრიფტით იუწყება. დღეს დიდუბეში მიაბარებენ მიწას თავად ნიკოლოზ ბარათაშვილის ნეშტს. ვაგზლის არემარესა და თვით მისასვლელ მოედანზე ჭედვა იყო. 9 საათზე მოვიდა მატარებელი და ვაგონიდან გადმოასვენეს კუბო ძვირფასის ნეშტით.
Sirep anașudis gadahti șemdec, nești gadmoasvene svaglidan samglobiaro, tmidao gmerto scalobit. Halkma muhrimoi drikada, pativisa, didebulim kosnis tchedas. Șemdec, es auarebelita zgva halki daizrada, kae marta litani didubisagen. Roca litania miuachlob da eclesias, halkma kula moi drika muhli, misma kovnat usamptelo esobam, tsarmostkoa șesaperisi da gznobit samse situa. Fotografma ramden germe gada i osurat. Atasarvas otkhozat khutmeitlis 11 septembrie. Tbilisis qoveli kuchidan kartvelebi didi da patara Krtsanisis velisaken miemartebodnen. Es dghe iqo Krtsanisis velze dakhotsil gmirta sulis mosakhsenebeli 100 tslistav. Tbilisi gamoagvidza Sionis samreklodan didi zaris khmam, romelits Tbilisis mtskhovrebt Krtsanisis velisken moukhmobda. Es iqo pirveli sajaro istoriuli panashvidi. Cartfelul m-am ocupat de m-am tăiat cartfelul, băstăvim o ucaris. Eronuni solida, zâla gamu a chines. Dați copana șuide. Lotsva vedreba. Hairși gaisma, episcoposi schma, mamuni satvii stavda de buni gmire bisaplavze, muhri moi garetoda, telizgva halchi pirkve daemxo. Gulidan kvitini agmohta. Galobas ramodenime atasi schma sheuertda. Mosagamovda. Halkhi tsukhrmat dashala. Kartveli sagatas tsilis ganiqvitsebda. Golovinis gamzirze didzali halkhi sheikriba. Tbilisma didis ambit idghesastaula tavad Rafiel Eristavis moghvatseobis 50 tslis yubile. Es poeziis dghe udides eronul mozraobis gherzat sheikna. Memoarul ჩანაწერებში გვიამბობს ვლასამ გელაძე და ამერთი წინადადებით ზუსტად დასახავს იმ სულისკვეთებას, რომელიც ღვინობისთვის 22 რიცხვში თბილისში სუფევდა. Რამდენიმე თვეში საქართველოში მწუხრი ჩამოწვა. ილიას ცხოვრების ქრონიკების მომდევნო სევდიან ეპიზოდს იმერეთის გუნისკენ მივყავართ. ილიას თანამოაზრე, სასულიერო მოღვაწე მეცნიერი და პედაგოგი გაბრიელ ქიქოძე 1896 წლის 26 იანვარს 71 წლის ასაკში ქუთაისში აღესრულა. განსვენებული ღრმად მიწევნილი მეცნიერი იყო და იმოდენადვე ღრმად მოწმუნეც. იგი სარწმუნოებას ამეცნიერებდა და მეცნიერებას ასარწმუნოებდა. დიახ, ბატონებო, მისის ბაგით სწორედ თვით ღმერთი მეტყველებდა. Vairon dadubnen igi bageni da vinicis rodisga gvariseps gmerti imistana kats rogorits dges tsakvarto 1896 tslis 10 marts gelatis tsminda mitsam tavis tsiakhshi ghirseuli shvili moasvena kholo monastris tageb kvesh ilias tsarmotkmuli sitqva gazet iveriis purtslebit male tel kveqanas moepi ხალხი ემზადებოდა ილიას იუბილე საყოველთაო სახალხო დღესასწაულად ექცია. პერიოდულ გამოცემებში საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან მოდიოდა წერილები თხოვნით იუბილეს მარტო თბილისში ნუ ჩაატარებთ. ილია მთელ საქართველოს ეკუთვნის და ჩვენთანაც ჩამოვიდესო. Didi საერთო სახალხო დღესასწაული არ შედგა, თუმცა 1897 წლის იანვრიდან მოყოლებული წელიწადნახევრის განმავლობაში საიუბილეო თარიღის აღსანიშნავად არაერთი ღონისძიება გაიმართა. მე-19 საუკუნის ბოლოს პრესაში გახშირდა ცნობები ილიას ავადმყოფობის შესახებ. Თბილისში გავრცელდა სამწუხარო ხმა, რომ თავადი ილია ჭავჭავაძე, რომელიც ამჟამად ექიმების რჩევით სოფელ საგურამოშია, ძალიან ცუდად შეიქმნაო. საგურამოს მაშინვე წავიდნენ ექიმები, საზღვარგარეთ ურჩევენ წასვლას. პროფესორმა ვაგნერმა ურჩია დასვენება და საზღვარგარეთ ვისბადენში წასვლა საექიმოდ. გაზეთი ცნობის ფურცელი. საზღვარგარეთ ორთვიანი მკურნალობის შემდეგ ილია თბილისში დაბრუნდა.
1905 წლის 9 იანვარს, კვირას, Sankt-Peterburgში, ზამთრის სასახლის მოედანზე შეკრებილ მანიფესტანტებს ჟანდარმერიამ ცეცხლი გაუხსნა. 100-ზე მეტი დაღუპული და 300-მდე დაჭრილი, ატყობინებდა Sankt-Peterburgის საქალაქო პოლიციის დეპარტამენტის დირექტორი ალექსეი ლაპუხინი, რუსეთის იმპერიის შინაგან საქმეთა მინისტრს ალექსანდრე ბულიგინს. Დატრიალებული ტრაგედია ისტორიაში სისხლიანი კვირის სახელით შევიდა. Ასე დაიწყო 1905-1907 წლების რევოლუცია. მღელვარებამ რუსეთის იმპერიამ მთლიანად მოიცვა. Რევოლუციური მოძრაობის ტალღა საქართველოში სულ უფრო და უფრო ზვირთდებოდა. გაიფიცნენ თბილისელი მუშები, ტარდებოდა მიტინგები, დემონსტრაციები. Თბილის ყველა დიდ ქალაქსა და დასახლებაში მიბაძეს. Საპროტესტო აქციებს ხელისუფლებამ რეპრესიები დაუპირისპირა. Გახშირდა შეტაკებები, სისხლის ღურა დაპატიმრება, დახვრეტა, გადასახლება. ილია წოდებათა დაპირისპირების, ერთმანეთის წვაჟლედის, ძმების გადამტერების წინააღმდეგია. კლასობრივი მორიგების ერის მთლიანობის, მისი ძალღონი შენარჩუნების მომხრეა. შეშფოთებულია რევოლუციური მოძრაობის სტიქიური ხასიათითა და ბრძოლის გაუკუღმართებული მეთოდებით. წლის მარტში სახელმწიფო საბჭოს პირველი წინასაარჩევნო კამპანია საკანონმდებლო ორგანოს ამომრჩეველთა არჩევით დაიწყო. საქართველოს თავადაზნაურობას თბილისისა და ქუთაისის გუბერნიებში 2-2 სულ 4 ამომრჩევლის არჩევის უფლება მიეცათ. ქართველ თავადაზნაურთა 4-ეულს, რუსეთის იმპერიის თავადაზნაურობის სხვა 70 წარმომადგენელთან ერთად 1906 წლის აპრილის დასაწყისში პეტერბურგში დაგეგმილ ყრილობაზე სახელმწიფო საბჭოს 18 წევრი უნდა აერჩიათ. ერთი მანდატი ამიერკავკასიას, კერძოდ საქართველოს ერგო. 1906 წლის 9 მარტს თბილისის გუბერნიის თავადაზნაურთა საგანგებო კრებაზე ილია 40 ხმით ერთის წინააღმდეგ სახელმწიფო საბჭოს წევრთა ამომრჩევლად აირჩიეს. თავადის ავადმყოფობის გამო სხდომას არ დასწრებია. იმავე დღეს კრებამ მიხეილ გედევანიშვილიც აირჩია, 35 მომხრე და 6 წინააღმდეგი. თბილისის გუბერნიის თავადაზნაურთა წინამძღოლმა გიორგი ბაგრატიონ დავითაშვილმა 23 მარტს ილიას ოფიციალურად აცნობა თავადაზნაურთა კრების დადგენილება, რომლითაც მას პეტერბურგში გასამგზავრებელი ბილეთის საფასური და 14 დღის საცხოვრებელი თანხა გამოეღო. კიდევ 2 დღის შემდეგ ილიამ თბილისის გუბერნიის თავადაზნაურთა საგანგებო კრებაზე სახელმწიფო საბჭოს ამომრჩევლად მისი წარდგენის დამადასტურებელი მოწმობა ჩაიბარა. რუსეთის თავადაზნაურთა საარჩევნო ყრილობა პეტერბურგში 1906 წლის 6-8 აპრილს გაიმართა. ილია ჭავჭავაძე სახელმწიფო საბჭოს წევრად 7 აპრილს აირჩიეს. იმავე დღეს ილია თბილისის თავადაზნაურობის წინამძღოლის თანამდებობის აღმასრულებელს ამბაკო ჯამბაკურ ორბელიანს ატყობინებდა. არჩეული ვარ უმრავლესობით 61 მომხრე, 17 წინააღმდეგი. სახელმწიფო საბჭოში საქმიანობის მთავარ ამოცანად ილიამ საქართველოს ავტონომიისთვის ბრძოლა დაისახა, თუმცა ავტონომიის მოთხოვნით ეროვნული სახელმწიფოებრიობისთვის ბრძოლა რამდენიმე წლით ადრე დაიწყო. მეოცე საუკუნის მიჯნაზე ქართველი ხალხის ეროვნულმა მოძრაობამ პოლიტიკური ხასიათი მიიღო და განვითარების ახალ ფაზაში შევიდა. ეროვნულ საკითხზე ილიას მრწამს ყველაზე ნათლად მგზავრის წერილების ერთ-ერთი პერსონაჟის ლელ ტღუნიას სიტყვები ასახავს: ჩვენი თავი ჩვენადვე გვეყუდნეს. თერგდალეულებს სრული სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის წინაპირობად რუსეთის იმპერიის ფარგლებში საქართველოს ავტონომიის მოპოვება მიაჩნდათ.
Mati azri tu sakartvelo politikurat, ekonomikurat, socialurat, kulturulat, ganatsebitad da samkhedro kutkhit jeronat ar moemzadeboda. Ertpasha damoukidebobas ver moipovebda. Rogorts Ilia ambobda, sheudzlebeli spotini shesadzlebelsat dagvakarguinebso. Sektuli dashis gaukmebis sakitkhi 1906 tslis maisis shua ritskhvebshi pirveli moetsvebis sakhmtsipo satatpiroshi daisva. Შესაბამისი კანონპროექტის შემუშავება მიღებაში თავისი წვლილი ქართველ დეპუტატებსაც მიუძღოდათ. 1987 წელს პარიზში ჟურნალ გუშაგის მე-14 ნომერში მინდია ლაშაურის ფსევდონიმით გამოქვეყნდა გერმანიაში მცხოვრები ქართველი ემიგრანტის წერილისა და ჟურნალისტის ილია კუჭუხიძის წერილი ილია. Ეს პუბლიკაცია თავის მხრივ გადმობეჭდილია 1961 წელს მიუნხენში გამოცემული იმავე ავტორის წიგნიდან ქართული სული. ავტორი საყურადღებო ცნობას გვაწვდის. სახელმწიფო საბჭოს მეორე სესიაზე ილია სიკვდილით დაჟის წინააღმდეგ სიტყვით გამოდის. 1907 წლის 14 მარტს სახელმწიფო საბჭოს 128 წევრმა ხარი დაუჭირა სიკვდილით დაჟის გაუქმების შესახებ კანონპროექტის წინასწარი განხილვისთვის შექმნილი საგანგებო კომისიის უფლებამოსილების შეწყვეტას. წინააღმდეგი იყო 7 დეპუტატი, სავარაუდოდ მათ შორის ილია ჭავჭავაძეც. ამის შემდეგ სახელმწიფო საბჭო 1907 წლის სესიაზე სიკვდილით დაჟის გაუქმების საკითხს არ მიბრუნებია. Agar არის დარჩენილი არც ერთი კუთხე საქართველოსი, რომლის სამღვდელოება ავტოკეფალიის მოთხოვნას არ მიხედლებოდეს. Gazeti Imeria 1906 წელი. Საინტერესოა თერგდალეულთა ლიდერს როგორ წარმოედგინა დედა ეკლესიის მოწყობის ძირითადი პრინციპები. Პასუხს ამ კითხვაზე 1905 წელს ილიას უშუალო მონაწილეობითა და მეთვალყურეობით შედგენილი კონსტიტუციონალ-დემოკრატიული პარტიის პროგრამის მერვე მუხლში მკითხულობთ. ივერიის ეკლესიას უნდა დაუბრუნდეს ავტოკეფალიის უფლება და აღდგეს მცხეთა ივერიის საკათალიკოსო მის წინანდელ ფარგლებში. თბილისისა და ქუთაისის გუბერნიები, ბათუმის ოლქი, აფხაზეთისა და სამურზაყანოს შავიზღვისპირეთის გუბერნიის ნაწილი და საქათალის ოკრუგი კათალიკოსის მეთაურობით. აღდგეს არჩევითი წესი იმ განთავისუფლებული სასულიერო საეკლესიო სამომსახურეო ადგილების დაკავებისა, რომელთაც ყველა შემთხვევისათვის ეკუთვნით მოტივირებული ვეტო. დაწესდეს კათალიკოსის თავმჯდომარეობით წმინდა სინოდისა და ეპარქიალურ საარქილოებთან, ანუ სამღვდელმთავროებთან საბჭოები განსაზღვრული ვადით არჩეული სასულიერო და საერო პირებისგან. Თავმოყრილ იქნეს კათალიკოსთან არსებული წმინდა სინოდის ხელში ყველა ეკლესიის, მონასტრის, სამღვდელოების, სასულიერო სასწავლო საქველმოქმედო დაწესებულებების უმაღლესი მმართველობა. დაუბრუნდეს ივერიის ეკლესიას ყველა საეკლესიო მამული, რომელიც გადასულია სახელმწიფო მმართველობაში იმ მიზნით, რომ მოსახლეობა განთავისუფლდეს სამღვდელოებისა და სასულიერო უწყების ყველა დაწესებულების შენახვის თვირთისგან. ოცდაათი აგვისტოს საღამოს 9 საათი იყო დაწყებული, როდესაც ყოველდღიური ლიტერატურულ-პოლიტიკური გაზეთის ისრის რედაქციამ იმ დღეს მცხეთაში მყოფი მისი თანამშრომლის ვლადიმერ ლორთქიფანიძის დეპეშა მიიღო. საგურამოს გზაზე მოუკლავს ილია ჭავჭავაძე და დაუჭრიათ მისი მეუღლე. ვინ მოკლა ილია ჭავჭავაძე? ვინ დაუკვეთა მკვლელობა და ვინ იყო ორგანიზატორი? მკვლელობიდან მალევე ხალხში რამდენიმე ვერსია გავრცელდა. ერთნი ამბობდნენ, ილია მოკლეს ყაჩაღებმა გაძარცვის მიზნით, ან ადგილობრივმა გლეხებმა აგრარულ ნიადაგზე. იმხანად ძარცვა ყაჩაღობა გლეხობის მიერ მემამულეთა მკვლელობა და მათი მამულების დარბევა იშვიათობა მართლაც არ იყო. ერთ-ერთი ვერსიით
Ilias mkvlelobas somekhma nacionalistebma dauqvetes. Tsnobilia isini rogor aghashpota tavis droze Ilias mrtselma publicisturma tselma kvata gagadi. Vajabshavela amversias kategoriulat ეწინააღმდეგებოდა და მოუწოდებდა საზოგადოებას არ ახმოვდა პროვოკაციას. Და კიდევ ილია მოკლამეფის ოხრანკამ რუსეთის იმპერიის ხელისუფლების დავალებით. Ილია სახელმწიფო საბჭოში ხომ ეროვნულ ინტერესებს იცავდა. Საქართველოს ავტონომიისა და დედა ეკლესიის ავტოკეფალიისათვის იბრძოდა. Სამეცნიერო წრეებში არსებული თვალსაზრისით ყველა ეს ვერსია საფუძველს მოკლებულია და მათ ერთი კონკრეტული პოლიტიკური ძალის სოციალ-დემოკრატიული პარტიის წარმომადგენლები ავრცელებდნენ ხელისუფლების, საზოგადოებისა და გამოძიების დასაბნევად. Ამ მცდელობის მიუხედავად ტრაგედიის პირველსავე დღეებში საზოგადოება ილია ჭავჭავაძის მკვლელობაში სწორედ სოციალ-დემოკრატების შესაძლო მონაწილეობაზე ალაპარაკდა. 1 სექტემბერს თბილისის გუბერნიიდან რუსეთის იმპერიის სახელმწიფო კანცელარიაში გაგზავნილ ტელეგრამაში აღნიშნული იყო, რომ თავადი სავარაუდოდ ადგილობრივმა გლეხებმა სოციალ-დემოკრატების წაქეზებით მოკლეს. ძარცვა სიმულირებულია. გამოძიება იმ დღესვე დაიწყო. Პირველი მოკვლევა დუშეთის მაზრის უფროსის ყარამან ფაღავას უშუალო ხელმძღვანელობით ადგილობრივმა პოლიციამ ჩაატარა. ყარამან ფაღავას ხალხში სარწმუნო წყაროები ჰყავდა და მისთვის ინფორმაციის მოძიება შედარებით ადვილი იყო. Მან რამდენიმე დღეში დაადგინა, რომ თავდასხმა 4-5 კაცისგან შემდგარმა ჯგუფმა მოაწყო. ილია ჭავჭავაძის მკვლელობის საქმეზე სიმართლის ძიებაში მართლმსაჯულებამ 1907-1909 წლებში ილიას მკვლელები დაადგინა. Ერთ-ერთი მათგანი პავლე ფშავლიშვილი პოლიციამ დევნისას მოკლა, ხოლო სხვა ბრალდებულებს კავკასიის საოლქო სამხედრო სასამართლომ სიკვდილით დასჯა მიუსაჯა. Შემდეგ იყო ილიას ქურივის ოლღა გურამიშვილის თხოვნა სიკვდილ მისჯილთა შეწყალების შესახებ, თუმცა სასამართლომ ვერდიქტი არ შეცვალა. 1909 წლის 21 აგვისტოს დილის 5 საათზე თბილისის საგუბერნიო ციხის ეზოში თედო ლაბაური, გიორგი ხიზანიშვილი და ივანე ინაშვილი ჩამოაღჩვეს. ილიას მკვლელობაში მხილებული გიგლა ბერბიჭაშვილი იმალებოდა. ის საქართველოდან გაიქცა, მან ერთხანს თავი ირანს შეაფარა. მართლმსაჯულებამ არ დაადგინა, ვინ იყო ილიას მკვლელობის კიდევ ერთი მონაწილე, ვინმე იმერელი. Ვინ დაუკვეთა მკვლელობა და ვინ იყვნენ ორგანიზატორები. დანაშაულს არ მიეცა პოლიტიკური მკვლელობის კვალიფიკაცია. ციწამურის ტრაგედიის გამოძიებაზე არ იზრუნა დამოუკიდებელი საქართველოს მენშევიკურმა მთავრობამ. ილიას მკვლელობის საქმე მართლმსაჯულებამ 20 საუკუნის 30-იანი წლების მეორე ნახევრამდე მიივიწყა. იოსებ სტალინმა საქართველოს კომპარტიის ცენტრალური კომიტეტის პირველ მდივანს ლავრენტი ბერიას ილიას მკვლელობის ხელახალი გამოძიება დაავალა. მოსკოვიდან განკარგულების მიღების შემდეგ ლავრენტი ბერიას უთქვამს: კი მაგრამ რა დუნდა სტალინს ილიას მკვლელობის გამოძიება? ერთი აქ მყავს პრეზიდენტის სავარძელში, მეორე იქუზის კომისრად. ცხადია, ლავრენტი ბერია ძველ ბოლშევიკ რევოლუციონერებს, გამოცდილ პარტიულ თუ სახელმწიფო მოხელეებს იმხანად საქართველოს უმაღლესი საბჭოს პრეზიდიუმის თავმჯდომარეს ფილიპე მახარაძესა და საკავშირო მძიმე მრეწველობის სახალხო კომისარს სერგო ორჯონიკიძეს გულისხმობდა. სასამართლოს სხდომები 1941 წლის 25 დეკემბერს აქ საქართველოს უზენაესი სასამართლოს დღეს უკვე ისტორიულ დარბაზში დაიწყო. სასამართლო პროცესი წინასწარ გაწერილი სცენარით წარიმართა. მართლმსაჯულება მოწმეთა გაყალბებულ ჩვენებებს დაეყრდნო. სასამართლოს განაჩენში ვკითხულობთ: ილია ჭავჭავაძის მკვლელობა მოწყობილია მეფის ოხრანკის მიერ დაქირავებული აგენტის, ილია ჭავჭავაძის ყოფილი მოურავის დიმიტრი ჯაშის ხელმძღვანელობით.
Atascras ormutda oricelis hut ianvars, sasamartom gigla berbiciașvils, sigurit dașja dahoreta niusajatunca, șemdexajelis umaglesi zoma, atlianit patim robit șeuțuales. Gigla berbiciașvili, cihis savantropoși, gardaițuala. Matusajulebam arts amgerat tahadgina, vinico ilias mclobis, kideer timonacile, vinme imereli. Dabolos, kideverthel, vin da ucueta Ilia Ceapceavazis Mkvelova, vin iunen organizatorebi. Or, schvat da schvat dros, ertmanetis gan sruliat gan schvavebul istoriul realoba și ceatarebuli ori gamodziebisa da, ori sa samarto procesis mi uhedavat, kitrebi asul cauțemeli darcea. Verți meoțe sau cunis otmuțian tlepși, Euronul galmantavi suplevelim odzraubis motchovnic cecnilma comisiam gamoitana sabolo dascuna. Trimde ramdenime versia arsebos. Romelia madgan qualaze sarcuno, ristvis rogor, ceșmariteba kholod khmertma uzqis. Dagdzalvis dges 9 septembers, rogorc kartuli presa tserda, dedakhalakshi shemokarba sruliat kartveloba. Eris mamas ukanasknel gzaze ასიათასამდე ადამიანი მიაცილებდა. Სამგლოვია რომ სველობას წინ მიუძღოდა სამღვდელოება შავი დროშებით, ჯვრებითა და ხატებით. Პროცესია სიონის ქუჩის გავლით ერევასკის ახლანდელ თავისუფლების მოედანზე ავიდა და წერაკითხვის გამორძელებელი საზოგადოების შენობასთან შეჩერდა. Იქ შეუძლოდ ყოფი აკაკი წერეთელი ყოფებოდა. Istoricosi Tedo Jordania ixsenebda. Akaki loginidan tsamoizea. Utkvams tsxedari da manakheto orma mkhlebelma, kheli chasjida da gosani aivanze gaivana. Sva khalkhi gairinda. Protsesiam gaiara Golovinis prospekti, akhlandeli Rustavelis gamzeli, aukhvia Aleksandre Chavchavadzis kuchaze da Mama Davidis, აღმართით მთაწმინდისაკენ გაემართა, ახლობდებოდა გამოთხოვების ჟამი. Მზე რომ ჩავა, ივერიის ვარსკვლავი მაშინ ჩავუშვა ცაფლავში უთქვამს ვაჟას და იმ საღამოს Mama Davidis კალთაში ორი მზე ჩაესვენა. Თითქოს ყველაფერი დასრულდა. Უკანასკნელი თაყვანისცემის ნიშნად ხალხმა მუხლი მოიდრიკა. Მთაწმინდა თანდათან დაცარიელდა. Ilia Sanderzi, mamuli eina sarcmonoeba. Ეს არის ქართველი ერის გზა თავისუფლებამდე, სადაც ჩვენ ხშირი უნდა იყოს და მეიშვიათი, სადაც ჩვენი თავი ჩვენადვე უნდა გვეყუთნეს. Ავტორთა ჯგუფი.